გამარჯობა, მე ვარ ნიკა გაგნიძე, საქართველოს ახალგაზრდული ნაკრების წევრი. როგორც იქნა ახამდე მოხდე, ეხა დავიწყოთ. ისტორიული შედეგი დაფიქსირე. სიამონები თამაშობ ხოლმე, როცა დრო მოხს. მაგას გამოვარჩევდი, იმიტომ რომ აი ის როგორი გუნდი არის. მაქსიმალისტი არის ყველაფერში და. შეგიძლია ვიღაცის ბედნიერება მიანიჭო, რასაც არა სპორტმენი ვერ მიანიჭოს რა. თან ახი როგორი სახელი გჟირუ რა, აი მაგას დავახემდი აუცილებლად. მუხლი როგორ გაქვს? ბევრად უარესად შეიძლება და ყოფილიყო, მაგრამ უკეთესად. გადაურჩი, ჯვარედინებს გადაურჩი, იოგი მაქვს კოლატერალური დაზიანებები. ძალიან დასანანი ამბავია. აი აქ ნახეთ ოპენდა როგორ დაეცა. დაახლოებით ერთი თვე მჭირდება, რომ მინდორს დავუბრუნდეს სრულ დატვირთვით. რა იყო შენთვის საუკეთესო მომენტი ევროპის ჩემპიონატის დღეებიდან? ალბათ ყველაზე დამახსოვრებელი, როგორც ყველასთვის, ჯგუფიდან გასვლა. ისტორიული შედეგის დაფიქსირება. ცოტა არარეალური არის ესეთ რაღაცაზე ფიქრი, მაგრამ ვიყავით რამდენიმე ისეთი გიჟი, ვინც ამაზე ფიქრობდა და აი გულის სიღრმეში გჯეროდა, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ 80% ამის არ ჯეროდა. არა გუნდში, არა საზოგადოებაში, რა. მაგრამ უჩი ვიყავით ცოტები, ვისაც გჯეროდა გულით, რომ გავიდოდით ამ ჯგუფიდან. რა დაგვაკავდა ისრაელთან? ისრაელთან, ჩემი აზრით, უფრო მეტი აგრესია დაგვაკლდა დამაგრიგვინებელ ფაზაში. ბოლო მომენტებში უფრო მეტი ყურადღება და ალბათ ამ ნაკრებს გავცდებოდით აუცილებლად. თან ის ფაქტორიც იყო ინდივიდუალისტები, ვინც ყავს შედარებით დაღლილები იყვნენ, ჯერ არა რომ ამ ნაკრებს გოლს გაუტანით, ვერ გაგვიძლებდნენ ფიზიკურად, უფრო მეტი აგრესია რო ქონოდა. ტორპედოს ფორმაზე ფიროსმანის პერსონაჟებს ნახავდი. იგივე სტილში დილას მაისურს როგორ გააფორმებდი? არა ვიცი, გორის სიხე ახლა და ლონკაცა ახლა. თავარში ლონკაცაზე. როგორც გორელს ჭიდაობაზე არ გივლია? ძალიან ბევრი რაღაცაზე ვიარი სხვა შორის ბავშვობაში, მაგრამ აი ჭიდაობაზე არა და სრულიც არ ქონია რა. ცეკვაზე დავდიოდი, კალათბურთზე დავდიოდი და ერთი კვირა ვიარე კარატეზე. თავი ნახო არავინ გაჩხუეს, მარტო ივეთებს გასწავლინა რაღაც და არ ჩემი არ. მაგრამ კალათბურთი ძალიან მეწყვს. აი ხაც სიამონებით თამაშობ ხოლმე, როცა დრო მოხს. საუკეთესო საყრდენი, უცხოელი და ქართველი. ქართველი ძალიან მარტივი არის, ჩემი საყვარელი ფეხბურთელი ჯაბა კანკავა. აი უცხოელზე არ ვიცი რა. ბევრი ფიქრი ჭირდება მაგას, მაგრამ ეხა ვიტყვი კაზემიროს ვიტყვი მოდი. შენი თამაშის საუკეთესო მხარე? ალბათ ბრძოლის უნარიანობა ყველაზე მეტი რა. მაგას გამოვარჩევდი, იმიტომ რომ ნებისმიერ მომენტში დეფი იმას მინდორზე რაც შემიძლია 100%. არ აქვს უშნობა ამ ხანაგურია თუ ოფიციალური. ელიგაში უხერხული მეტოქე დაასახელეო, რომ გითხრან ვის გამოარჩევ? უხერხული არ ვიცი, ესე კონკრეტულად არ აღვი, მაგრამ ჯოვინოს თამაში ძალიან მოწონს. ჩემი აზრით გამორჩეული არის ეროვნული ლიგაში. გუნდი? უხერხული გუნდი, ხო? გაგრა. ის როგორი გუნდი არის? არც გათამაშეს და არც თვითონ არ თამაშეს, აი ვერ გაიგებ რა უნდა რა. და გაგრას ვიტყოდი რა, ძალიან ისეთი არის. რამას ვანაძის ერთი თვისება, რომელსაც აწ უკვე ყოფილ მწვრთნელში ყველაზე მეტად აფასებ? აი ძალიან გულწრფელი იყო ყველა მომენტში. არაფერს არ გეტყოდა, პირდაპირ მოვიდო და დაგელაპარაკეო და აგიხსნა ყველაფერს რა და როგორ. ყველაფერს სიმართლეს გეუბნებოდა და საფეხბურთო თვალსაზრისით ალბათ ის რომ მაქსიმალისტი არის ყველაფერში და მაქსიმალურად მომთხოვნია და შეუძლია კიდე ის რომ აი კიდე ერთი პლუსი ისაა რომ რაღაც შეცდომა თუ დაუშვა, მაგას მარტივად ასწორებს და არ არის ისე რომ აი რაღაც სხვას გადააბრალოს, რაღაც იტყვის რომ ჩემი ბრალი იყო და ამას შეცვლის დაუყოვნებ, როგორც კი დაინახოს. კარიერაში საუკეთესო მატჩი? ალბათ პორტუგალიასთან. ყველანაირი კუთხით რა. შედეგის მნიშვნელობიდან გამომდინარე და ინდივიდუალურ თვალსაზრისითაც ვფიქრობ რომ საკმაოდ ნორმალური თამაში ჩავატარე. გუნდელი, რომელსაც მოედანზე ყველაზე კარგად უგებ? რეო ჩიტეიშვილი. აი ძალიან ძალიან კარგად უგებს, თან მარჯვენა მცველი არის. მე მიყვარს საჯარიმოს შესვლა და რაღაც და აი უკვე სანამ გაიმზადებს ბურს და რაღაც, ვიცი სად უნდა წავიდე, რომ დაახლოებით ვიცი და გძნობ სად ჩააწვის და ძალიან ბევრი ასეც აქვს შენზე გაკეთებული და ვფიქრობ, რომ ყველაზე კარგად რეზისთან მაქვს კომუნიკაცია მინდორზე. პორტუგალიასთან თამაშის წინ სამოტივაციო დრამა ფილმს ხوار უყურეთ? გუნდში არა, მაგრამ
მე და გული შევიყავით ოთახში და ქერს უყურებთ ხო ერთად. სამი кай ფილმი არის გიშეთ ყოველს რომ უყურებთ. ყველაზე ცუდი რამ რაც ფეხბურთელობას ახლავს თან და ყველაზე კარგი. ეხა ჩემი სიტუაციიდან რომ ავიღოთ ტრავმა, რა ტრავიანობა არის ძალიან რთული და მithmetis რაც ფეხბურთელი ხარ და რაღაც გემართება ორმაგად რთული არის რა. ყველაზე კარგი შეგიძლია ვიღაცის ბედნიერება მიანიჭო, რასაც არასპორტსმენი ვერ მიანიჭებს რა. ეხაც რეაბილიტაციაზე რომ დავდიოდი, ერთი კაცი გზაზე იქით მიდიოდა რა და შორიდან მეუბნება რომ მალე გამოჯანმრთელებას მისურვებ გაგნიძე ყოჩა რა და ძალიან გამიხარდა იმ კაცის ჟესტი იმ მომენტში ჩემსთან. გაიხსენე თამაშის დროს გადაღებული ფოტო, რომელიც ყველაზე მეტად გიყვარს. გორში ქონდა თამაში დინამო ბათუმთან რა და გოლი რო გავიტანე 2-0 გახდა. თან წაგება არ ქონდა იმ მომენტში დინამო ბათუმს რა და აი აღნიშნვის დროს გამორბივარ, მე მგონი ჩიტე მოსა ხათშორის ეკვასიც. ჩემს აღნიშნოს ვაკეთე და ისინი კარშემო ვაკეთებ ხუტევიან და ძალიან კარგად მახსოვს ეგ ფოტოს და ძალიან ემოციური იყო ჩემთვის და ალბათ ეგ რა, ეგ ფოტო იყოს. საყვარელი გოლი, რომელიც დილას მაისურით გაგიტანია. ერთი ის წეგარაძგით არის დინამო ბათუმის კარში გატანილი გოლი და მეორე ალბათ ქუთაისის ტორპედოს კარში გატანილი გოლს გამოვარჩევდი, გასვლაზე ქონდა თამაში და რთული სიტუაცია იყო, მეორე ტაიმი იყო დაწყებული, დაახლოებით 10 წუთი იყო გასული და მაგ დროს გავიტანე მარცხენით და ვფიქრო ლამაზიც იყო და ძალიან საჭიროც. ძინაშვილი ჩაწოდება გაგრძელდება იერში და რტყმა და 1-0 შესანიშნავი გოლი. კიდევ ერთი ლამაზი გოლი გაიტანა გაგრძელ. ისრაელთან წყობში რომ ყოფილიყავი პენალტს როგორ დაარტყმა. აი ხარ რა თქმა ვერც მეკარები იქი გადახტებიან და აღარ გამო. საყვარელი ვიდეო თამაში. FIFA რა თქმა უნდა იყო ხოლმე, მაგრამ ეხა ამ ბოლო პერიოდში აღარ თამაშობ საერთოდ ვიდეო თამაშებს და FIFA-სთან ერთად Fortnite-ს თამაშობდი ხოლმე ცოტა ხარ. ერთი თურქული საფეხბურთო სიტყვა, რომელიც სტამბოლში გასწავლეს. ცოტა ისეთი გუნდი იყო რა, რომ აი დაალაგებულ ფეხბურთს არ თამაშობდა რა და მარტივად ურტყავდნენ რა და დაარტყეს მე ჩიკ და ეგ არის ავედი. და ის რომ დაარტყავნი კაპიტანი იძახდა ჩიკ და აი ყველა ჩიკ ავედი და ძალიან кай ფანობა აქვს რა, აი მართლა თან მithumetes ის დიდი გუნდები ვინც ანია ფენერი გალა ბეშიქტაში აი ისეთ ატმოსფეროს ქმნიან რომ 90 წუთი არ შეერდებიან რა ყველა მხრიდან თან განაწილებულები არიან რა ერთი ფანკლუბი აქვს ერთი აქ და მთელ სტადიონს იყოლიებენ 90 წუთი და რო დაიწყება არ შეერდება მთელი თამაში ძალიან მაგარი მინი 5-5-ზე აწყვე შენი ხუთეული ყოფილიან მოქმედი თანამგზავრებით კარში კუტა რა იმიტომ ფეხი ძალიან კარგად თამაშობს მინის თუ თამაშობ იმ წელს არ დავაყენებ რა მე დაცვაში და გვერდზე დავიყენებ მექვაბას. მოისწრაფას, აუცილებლად, იმიტომ რომ მინის კარგად თამაშობს, აზარას და წინ დავაყენებდი. ვაკანტური ადგილი დაგჭა. თან დაანიშნულა. მეგობარი რო თქვა შეიძლება გუნდელი რო არიყოს. მეგობარ, აი გიორგი გაზა, ჟირუს დავაყენე, თან ახი როგორი სახელია ჟირუ რა, და აი მაგას დავაყენეთი აუცილებლად. და როგორი არის, აი, სუნდა ელაპარაკო რა, უნდა ეჩხუბო, რომ ცოტა ფხიზლად იყოს და ჟირუს დავაყენე ფორვარდა და აუცილებლად. სტოპია დიდი თამაშია. თელი ბავშო ალბათ რა. ძალიან кай ხომე თან, ანუ აი თელი ბავშობა ეზოში თამაშობდი ხომე ჩემს მეგობრებთან ერთად. და ცალკარა და სტოპიატი ძალიან ისეთი თამაში იყო ხომ რომ აუცილებლად მაგეთამაში და ალბათ ჩემი თავის ბავშვები ვინც არიან ყველას აქვს ნათამაშები ეგ ის და 10-იანა კიდე 10-იან თუ გახსოთ 10-იან ძალიან კაი რა ხდება 10-იანაში მე კარი დგას კარში გარეთ ფეხბურთელები რა მოთამაშეები ვინც არიან ერთი შეხება გაქვს და აგდებულს თუ თამაშობ ჰაერში უნდა დაიჭიროთ ბურთი და ერთი შეხებით უნდა გაიტანო გოლი ჰაერიდან რა და თუ მეკარემ ხელში დაიჭირა, მე გამოდიხარ ან თუ აცილე შემდგები რა და მე იცხება რა. 10 გოლი თუ გაუტანე, მე უკვე ვარდება თამაში და. ქუჩაში ბავშვი ისეთი თავისუფალი არის და ისეთი ანუ ყველაფერს ის აკეთებს როგორც თვითონ უნდა და მე უკვე ფეხბურთში რო გადადის რაღაც ასაკამდე, უნდა გქონდეს ის თავისუფლება და ის უნდა აკეთოს რაც თვითონ უნდა. შედეგი არ უნდა მოთხოვო რა. კი არ ძალიან დიდ როლს თამაშობს ქუჩის ფეხბურთში ჩემი აზრით.